Ne var Nikolas Mamniashvili 12 წლის სწავლობ ქალაქ რუსთავის მეორე საჯარო სკოლაში. ჩემთვის განსაკუთრებული სფერო არის სწავლა, განათლება და ვფიქრობ რომ იყო არის და იქნება ყოველთვის. ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა და გონია რომ ჩემ თავში ყოველას უნდა უყვარდეს წიგნების კითხვა. ჩემი ასაკის ადამიანისთვის თავი ყოველთვის იქნება სწავლა, განათლება. ჩემი აზრით მას უყურს უდეს როლი აქვს ბავშვის სწავლა, განათლება. თავიდან მიყვარდა მათემატიკა და სხვა საგანს დიდ ყურადღებას არ ვაქცევდი, მაგრამ ქართულის მასწავლებელი გარდატეხა მოახდინა ჩემ ცხოვრებაში და ძალიან შემაყვარა ქართული ლიტერატურას და გრამატიკას, მაგრამ უფრო გრამატიკა. მან მირჩია რომ გავსულიყავი ოლიმპიადებზე ქართულ ენაში და გავედი კიდეც და ისე გავიმართლე ისე როგორც ქართულში, ისე მათემატიკაში. ვფიქრობ რომ ის რო არ ყოფილიყო, არ ვიცი, არც მექნე უდრეს პრიზები და არც ამდენი გამარჯვება. მეორე კლასიდან შევედი კალაბრიტის სტრესზე. მიუხედავად იმისა, რომ მამის მომაცი მომკვდა, მაინც შეფრთხილებო ჩემთვის. მაგრამ ჩვენიდან კარგი მასწავლებელი ყავდა, რომ ის სტიმულს გვაძლევდა. და მისთვის არა მარტო კლადბურთი იყო მთავარი, არამედ სწავლა, განათლებას და გეუბნებოდა, რომ თუ ვინმე მომიტანდა პირველ ადგილის დიპლომს ნებისმიერ ოლიმპიადაზე, სწავლა, განათლებას მიხედავ და გვასაჩუქრებდა, რომ მინდა ყველამ იცოდეს მის სახელი. ეს არის ლევან გაზდელიანი. მინდა გამოვიდე ფიზიკოსი, რადგან ეს საგანი ბავშვობიდანვე ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და როდესაც დავიწყეთ მისი სწავლა, უფრო საინტერესო გახდა ჩემთვის. მინდა ჩემი სახელი თქვა ფიზიკის დარგში და მინდა ყველამ გაიგოს, რომ მე ვარ ქართველი ფიზიკოსი. ჩემს თაობას ვეტყოდი, რომ იკითხონ ბევრი წიგნი და დიდ ყურადღებას მიაქციონ სწავლას, რადგან ჩვენს ქვეყანას სჭირდება განათლებული და ჭკვიანი თაობა. და მინდა, რომ გააკეთო აქცენტი წიგნების კითხვაზე, რადგან ყველა წიგნიდან შეიძლება ამოიცნო საკუთარი თავი. მეორე კლასიდან დავიწყე სხვადასხვა ოლიმპიადებზე გასვლა. ჯერ ეს იყო ოლიმპიადა ევერესტ. აქ ორჯერ გავედი მეოთხე ადგილზე საქართველოს მასშტაბით, ხოლო ერთხელ მეორეზე. ამასთან გავედი რამდენჯერმე ქვემო ქართლის მასშტაბით პირველ ადგილზე. ეს გამოც მე ვიღე 4 ცალი ელექტროსაათი. ევერესტის ოლიმპიადა ტარდება მე-6 კლასის ჩათვლით. უკვე მე-7 კლასთან გავდივარ კინგსის ოლიმპიადაზე. გაზაფხულის სეზონზე მე ვიღე 3 საგანში მონაწილეობა ქართულში, მათემატიკაში და ისტორიაში. ქართულში და ისტორიაში გავედი პირველ ადგილზე, ხოლო მათემატიკაში და ამსახურა ოქროს მედალი კინგსის ლიგაზე. საქართველო მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ჩემი სამშობლოა და შესაძს დავიწყე მის ისტორიის შესწავლა. სიამაყით ვიფსებოდი, რადგან ჩვენ ყავდა უამრავი კმირი და სადმე თუ უცხოელი შეხვდები, სიამაყით შემიძლია უთხრა ჩვენი კმირების შესახებ და მე ბედნიერი ვარ, რომ ვარ ქართველი.